პოპულარულ ადამიანებს რომ არაადეკვატურ ფანთა მთელი არმია ჰყავთ, ეს არავისთვისაა სიახლე. ბოლოს და ბოლოს ჯონ ლენონი სწორედ თავის შეშლილ თაყვანისმცემელს ემსხვერპლა. ირინა შეიქს ლენონამდე ძალიან ბევრი უკლია და საბედნიეროდ არს არავის მოუკლავს, თუმცა ძალიან კი შეაშინეს. სუპერმოდელს უკვე წლებია ერთი ფანი გუნდში დახვება. მის სახლთან თაიგულებსა და სხვადასხვა საჩუქარს ტოვებს და ირინას მოსვენებას არ აძლევს. პირველად ქალს გული მაშინ გაუხეთქა, როდესაც შეიკის სახლის რემონტი მიდიოდა. მისი აპარტამენტები ქარიშხალმა სენდიმ დააზიანა. მამაკაცი მოდელის საცხოვრებელში შეძვრა და სამუშაოების შესამოწმებლად მისულ ქალს იქ დახვდა. ეს ინციდენტი მალევე მიწყნარდა. ირინამ პოლიცია გამოიძახა, თუმცა მაშინ კანონდამრღვევის დაჭერა ვერ მოხერხდა. სულ ცოტა ხნის წინ კი იგივე ბიჭი შეიკის მანჰეტენის ბინაში აღმოჩნდა. სუპერმოდელი სახლში იყო, როცა საეჭვო ხმაურს მოჰკრა ყური და აღმოაჩინა, რომ მარტო სულაც არ იმყოფებოდა. შეიკმა კიდევ ერთხელ უხმო სამართალდამცავებს და ძებნაც განახლდა. კრიშტიანუ რონალდუს ულამაზესი მეგობარი ქალი ბევრის თაყვანისმცემის საგანია. ის როგორც ზემოთ გითხარით, არც პირველია და არც უკანასკნელი იმ სელებრიტების სიაში, რომლებიც აბეზარი თაყვანისმცემლების მოშორებას მხოლოდ პოლიციის დახმარებით ახერხებენ. ასე რომ საცოდავ ირას ის ღა დარჩენია ფორმიანებს მიენდოს და პირადი მცველის აყვანაზეც იფიქროს.